მარნეულში 20 დარვადევნილ ოჯახს პინები გადაეცა. ახალაშენებულ კორპუსში საცხოვრებელი ფართის მფლობელი კიდევ 20 დარვადევნილი ოჯახი გახდა. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლვილთა მინისტრმა სოზარ სუბარმა, საქართველოს პარლამენტის წევრებმა და მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელმა დევნილ ოჯახებს ბინების გასაღებები გადასცეს და ახალ მოსახლეობა მიულოცეს. მემეშენეების პროექტის ფარგლებში სამინისტრო მარნეულში რუსთაველის ქუჩაზე ახალაშენებულ კორპუსში 57 ბინა შეისყიდა. კორპუსის სამშენებლო სამუშაოები კონკურსში გამარჯვებულმა კომპანიამ შპს ნოვამ განახორციელა. პირველ ეტაპზე დევნილ ოჯახებს 29 ბინა გადაეცა. დღეს კი ბინის გასაღებები კიდევ 28 დევნილმა ოჯახმა მიიღო. კენჭისყრის საშუალებით გამოვლინდა კონკრეტულად რომელ ბინებში გადანაწილდნენ დევნილი ოჯახები. 28 ბინიდან 5 ერთოთახიანია, 12 ოროთახიანი და 11 სამოთახიანი. 28 ოჯახს გადაეცა დღეს ბინა მარნეულში. ეს მეორე ეტაპია ამ კორპუსში. პირველზე იყო 21, თავიდან გავაკეთეთ ისე, რომ ხოდ მარნეულზე გამოვაცხადეთ კონკურსი, რომ ძირითადად აქ ყოფები და კმაყოფილებინა, თუმცა გადამოწმების დროს აღმოჩნდა, რომ ზოგიერთ ვისაც შეუსებული ჰქონდა განაცხადი ან საკუთრება კონდან გარკვეული ეჭები არსებობდა ამაზე, ამიტომაც 21 ოჯახი შეირჩა მასში, ვიზეს დანამდვილებით შეგვეძლო გვეთქვა, რომ ისინი იმსახურებენ და მათი დაკმაყოფილება შეგვეძლო. შემდეგ უკვე გამოაცხადეთ უფრო ფართოდ ქვემო ქართლის სამ რაიონზე, ეს არის მარნეული, ბოლნისი, დმანისი და აქედან შერჩეულ 28 ოჯახს გადაეცა ბინები. ბინები თქვენ თვითონ ნახეთ, რომ არის ძალიან კარგად გარემონტებული, ძალიან მაღალ დონეზე არის მარნეულის ცენტრში და მე იმედი მაქვს, რომ ეს იქნება მაინც დროებითი ბინები და მალე მოხდება მათი დაბრუნება. ძალიან კარგი დღე არის, იმიტომ რომ ჩვენს დევნილებს აფხაზეთიდან, რომლებიც გაუსადილებელ პირობებში ცხოვრობენ სხვადასხვა საცხოვრისებში, დევნილთა სამინისტრომ გადასცა საცხოვრებელი ფართები აგერ მიმდებარე კორპუსში. ჩვენ დავთვალეთ ეხლა შესანიშნავად ამოწყობილი ყველაფერი და მე მინდა მათ უსურვოთ წარმატებები. მაგრამ თავალი წარმატება იქნება ის, რომ მხოლოდ აქ მომავალში მოსულიყვნენ და აქ დაბრუნებულიყვნენ, მაგრამ ძირითადად მაინც ის პრობლემა, რომელიც არის ჩვენთვის აფხაზეთი, დაბრუნებული იყვნენ იქიდან და გაორმაგებული იყოს მათი საცხოვრებელი ფართები, როგორც იქით ისე აქ. უმეტეს სიმადლობა მინდა მოუხადო დევნილთა სამინისტროს ამ დიდი საჩუქრისთვის, რომელსაც უკვე წლებია ველოდებით. ჩვენ მეორე დევნილები ვართ, უკვე მეორე ჯერ გავხდით დევნილები 2008 წლიდან და ბატონ სუბარს, სოზარ სუბარს, ყველას, ვინც ამ საქმეში დაგვეხმარა, ვინც ხელი მოგვიმართა და ვინც აი ესეთი კარგი საჩუქარი გაგვიკეთა. უღრმესი მადლობა სულ ყველას.